ღვინის ქარხანა ანა დათიკაშვილის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია 30-მდე ფერწერული და გრაფიკული ნამუშევარი. ანა დათიკაშვილი 19 წლის ასაკში გარდაიცვალა. ის ვიზუალური ხელოვნების, არქიტექტურის და დიზაინის სკოლაში სწავლობდა. ტარდება ანა დათიკაშვილის პერსონალური გამოფენა. ანამ თავის ხანმოკლე, მაგრამ ულამაზეს სიცოცხლეში, ის სულ რაღაც 19 წლის იყო, ვერ მოახერხა თავისი ოცნების ასრულება, უნდოდა ძალიან თავის პერსონალური ნამუშევრების გამოფენა. ამიტომ მეგობრებმა გადაწყვიტეს აესრულებიათ მისთვის ეს ოცნება და დღეს აი ვიმყოფებით ანუშკას ესეთ ლამაზ გამოფენაზე. ანა ბავშვობიდან კარგად ხატავდა, ბავშვობიდან ვხედავდი მაშინ პოტენციალს, რომ რაღაც ძალიან დიდი შექმნა შეეძლო და როგორც ხედავთ, შექმნა კიდევაც და ეს იყო ანას აუხდენელი ოცნება, რომელიც დღეს აუხდა.